საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია ბათო ქუთელია. ის წარმოადგენს ატლანტიკურ საბჭოს, არასამთავრობო ორგანიზაციას. ჩვენ დღეს გვინდა შევეხოთ გაეროში საქართველოს არაობრივ დელეგაციებს, ან საქართველოს როგორც სახელმწიფოს პრეზენტირებას. მოგესალმებით, იქ ტარდება გაეროს სამიტი, ჩატარდა მდგრადი განვითარების სამიტი, იქ არის საქართველოს პრემიერი, საქართველოს პრეზიდენტი და ბუნებრივია საინტერესო როგორ წარმოდგება იქ საქართველოს ფუნდამენტური ინტერესები. გამარჯობა ბათო, ვამბობთ რომ ახვედით ჩვენ. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელებს. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17:00-სა და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი ნომრები 240942-240942-92 რადიო 1.g ჩვენი მისამართი, ხოლო ჩვენი სიხშირე რადიო მიმღებში ეს არის FM 102.4. აქ შეგიძლიათ თუ ახლა უსმენთ რადიოთი პიკის საათს, უსმენთ სწორედ ამ სიხშირეზე 104.4-ზე. კიდევ ერთხელ ჩვენი ნომრები 240942-240942-92. ჩვენ სტუმარია ბათო ქუთელია, ის წარმოადგენს ატლანტიკურ საბჭოს, ის გახლავთ საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეროვნული უშრობის საბჭოს მდივნის მოადგილე და საგარეო დაზვერვის უფროსიც სულ ადრე, ასე მახსოვს. როგორც თქვით, იმყოფება საქართველოს პრეზიდენტი, იმყოფებიან საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ასევე თანხმები დელეგაციებით შეერთებულ შტატებში და ისინი იღებენ მონაწილეობენ გაეროს ეგიდით გამართულ სხვადასხვა მოვლენაში, სხვადასხვა ღონისძიებაში. თუ გნებავთ, იხმაროთ ეს სიტყვა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი უკვე გამოვიდა სიტყვით გაეროს მდგრადი განვითარების სამიტზე და ამ სიტყვამ ცირედი შეცფუნება გამოიწვია, შეიძლება ითქვას. ნუ გამოიწვია ერთი მხრივ ხარდაჭერა და ახტაცება ხელისუფლების მომხრეებში, ხოლო არამომხრეებში გამოიწვია კრიტიკა. თუმცა წინ არის მთავარი გამოსვლა, ეს არის სახელმწიფოს მეთაურთა გამოსვლა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე და ალბათ რაღაცა სათქმელი შემონახულია, მთავარი სათქმელი შემონახულია ამისთვის. თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ეს მთავარი სათქმელი, იმიტომ რომ გაეროს მდგრადი განვითარების სამიტზე პრემიერი შეეხო ინკლუზიური საზოგადოების საკითხებს, ენერგეტიკის პრობლემატიკას, ჯანდაცვის პრობლემატიკას და ცოტა უცხო მოსასმენი იყო ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრისგან, იმიტომ რომ ის არის უმაღლეს თანამდებობის, უმაღლესი პასუხისმგებელი თანამდებობის პირი ქვეყანაში, პასუხისმგებელი თანამდებობის და ამდენად ასეთ საკითხებზე ყურადღების გამახვილება ძალაუფლების მყრობელი პირისგან ცოტა უჩვეულოდ ჩანს. კი, შეიძლება შენ წამოსწიო ეს აქტუალური საკითხები, მაგრამ რისთვის წამოსწევ, თქვათ, აი ვის უგზავნი ამ შეტყობინებებს, ვინ რა შეიძლება ამის მერე მოიმოქმედოს, რა მესიჯია ეს ოცა ამას ქვეყანა უშვებს, აი ეს შეიძლება გახდეთ ცოტა გაუგებარი, სწორედ იმიტომ რომ ილაპარაკა პრემიერმა. ერთი მხრივ მან მიანიშნა საქართველოსთვის ამ საკითხთა მნიშვნელობაზე, მაგრამ მეორე მხრივ უკაცრავად კალმბურისთვის ამ მნიშვნელობის მნიშვნელობა დარჩა გაურკვეველი ჩვენთვის. დიახ, სწორედ მნიშვნელობის მნიშვნელობა იყო ის პრობლემატური საკითხი, რამაც წარმოშვა აღქმა იმისა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არ გამოდიოდა როგორც სახელმწიფოს მეთაური, არამედ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციის საშუალო რგოლის ბიუროკრატი, რომლისთვისაც რაღაც პუნქტები და ქვეპუნქტები კონკრეტული სამოქმედო გეგმისა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პოლიტიკური კონტექსტი. ეს იყო წინასწარ გამიზნული, რომ ესე ყოფილიყო, თუ უბრალოდ არასწორი დაგეგმვის შედეგია, ეს ალბათ ჩვენი განსაზღვრელი არ არის, ჩვენ შეგვიძლია იმ შედეგებით ვიმსჯელოთ და იმ აღქმით, რაც ამ გამოსვლამ წარმოშვა. იმეც ვიტოვებთ, რომ მთავარი გამოსვლა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე უკვე იქნება უფრო კონცენტრირებული ამ უმნიშვნელოვანეს ტრიბუნაზე
ტრიბუნის გამოსაყენებლად, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობის, ისე და ჩვენი შიდა მოხმარებისთვის სწორი გზავნილების გასაჟღერებლად. იმდენად რამდენადაც ყველა, როგორც ჩვენი მოქალაქეები, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობა ყოველთვის ყურადღებით ადევნებს თვალს იმას, თუ რა გზავნილებს აჟღერებენ ესა თუ ის ქვეყნები მათი ლიდერები. ხარაც შეეხება თვითონ გამოსვლის შინაარს, ან რაზე უნდა იყოს სახელმწიფო მეთაურის პოლიტიკური გზავნილები კონცენტრირებული. ბუნებრივია, მდგრადი განვითარება ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მსოფლიოსთვის და ეს უნდა იყოს კიდევაც როგორც ქვეყნის სამოქმედო სტრატეგიის ნაწილი, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობის ზრუნვის საგანი. მაგრამ გამომდინარე იმ მთავარი პრობლემიდან, რაც დღეს საქართველოს წინაშე დგას, ვერანაირი მდგრადი განვითარება ვერც კი გადადგამს პირველ საწყის ნაბიჯებს ასეთი ტიპის პოლიტიკა, თუ კი არ არის უზრუნველყოფილი უსაფრთხოება და მშვიდობა. მშვიდობა და უსაფრთხოება არის ის მთავარი წინაპირობა, რის საფუძველზეც შეიძლება მდგრად განვითარებაზე საერთოდ საუბარიც კი. და ამ შემთხვევაში საქართველოს აქვს სამწუხარო, მაგრამ უნიკალური გამოცდილება, თუ როგორ შეიძლება წარმატებული რეფორმების მქონე ქვეყანა ძალადობის გზით ამ გზაზე შეაჩეროს აგრესიულმა რევანშისტულმა მეზობელმა. იგივე პრობლემები აქვს უკრაინასაც და სწორედ მდგრადი განვითარების სამიზნე უკრაინის პრეზიდენტის გზავნილები სწორედ აი ამ ფართო პოლიტიკურ კონტექსში იყო ჩასმული, როგორც სახელმწიფო მეთაურის მიერ გაჟღერებული პოლიტიკური გზავნილება. შეიძლება ცოტა უფრო გაშლილად წარმოვაჩინოთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს მანალისტვის ვარაუდობ, ვისაც პოლიტიკა ინტერესებს, შეიძლება პრემიერის შეტყობინებები ახსოვდეს, მაგრამ უკრაინის პრეზიდენტისა შეიძლება დარჩა ჩვენი ყურადღების მიმართ და ეს უფრო საექსპერტო და პროფესიული წრეების ხვედრია, რომელთაც თქვენ წარმოადგენთ დღეს. ესე რომ მოდი გავაცოცხლოთ რამდენიმე ეპიზოდი. ანუ უკრაინის პრეზიდენტმა ისაუბრა ასევე იმ საკითხებზე, რაც ამ ფორუმის დღის წესრიგში იყო, მსოფლიოში მდგრადი განვითარების უზრუნველყოფა, რა პრინციპულ საფუძვლებს ეფუძნება, რა არის ის მიზნები, რაც დეკლარირებული არის 1000 წლების გამოწვევებით. მაგრამ მან ეს ყველაფერი, ეს იგივე რეფორმირება, ეკონომიკური განვითარება, გარემოს უსაფრთხოება და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა ეს გზავნილი მან ჩასვა იმ კონტექსში, რომ ამისათვის აუცილებელი არის ერთი მთავარი წინაპირობა: მშვიდობა და უსაფრთხოება. და იმისთვის, რომ მშვიდობა და უსაფრთხოება უნდა იყოს უზრუნველყოფილი, საერთაშორისო თანამეგობრობამ უფრო აქტიური პოზიცია უნდა დაიჭიროს იმ პრობლემების გადასაჭრელად, რასაც დღეს რუსეთის ფედერაცია თავის ახლო სამეზობლოში და ზოგადად გლობალურადაც უქმნის იმ ქვეყნებს, რომელთაც აქვთ სურვილი ქონდეთ დამოუკიდებელი არჩევანი და განსაზღვრონ საკუთარი მომავალი, როგორი ფორმითაც არ უნდა იყოს ეს ჩამოყალიბებული. აქედან გამომდინარე, კონტექსტში ჩასმამ შექმნა ის ახმა, რომ უკრაინის პრეზიდენტმა ყველაფერი, ყველა ეს პრობლემა, რაც ამ კონკრეტული ფორუმის დღის წესრიგში იყო, საერთო უკრაინისთვის მნიშვნელოვანი საკითხების დღის წესრიგში ჩასვა. და შესაბამისად, ახმაც იყო ისეთი, რომ უკრაინის პრეზიდენტს ჰქონდა ადეკვატურად ფორმულირებული ამოცანები, როგორც თავისი ქვეყნის პრიორიტეტებიდან გამომდინარე, ასევე ის პრობლემები, რაც საერთაშორისო თანამეგობრობა უნდა გადაჭრას. საქართველოს პრემიერ ჯერ არ გამოსულა გაეროზე სიტყვით, ჩვენ არ ვიცით ის რა სიტყვის, თუმცა შეგვიძლია გავიხსენოთ წინა გამოსვლები, უკუნდ არა საქართველოს პრემიერ მინისტრისა, არამედ საქართველოს პრეზიდენტისა. ის ძალიან ცხადად ლაპარაკობდა ხოლმე, ძალიან პირდაპირ, ყოველგვარი დიპლომატიური შეფუთვის გარეშეც კი ხანდახან, ანუ ეს დამარბილებელი ლექსიკა, რაც შეიძლება ახასიათებდეს დიპლომატიურ ენას, ისიც კი არ ქონდა გაეროს ტრიბუნაზე. გვახსოვს, ის პირდაპირ არ ქნევდა სახელებს, მოვლენებს, როგორც მას ესმოდა ისე რუსეთის როლს, რუსეთის აგრესიას, რუსეთის ინტერვენციას საქართველოში და ერთგვარი ემოციური მოხდითაც და ბრაზითაც დამოჭრდა ხოლმე ამ საკითხებს. ხედავ, ეხა ეს არ ნიშნავს, რომ შენ გაეროზე ამას იტყვი, მე ფეხს ფეხზე გადაიდე და დაელოდები საჩვენო საზოგადოება როგორ დაგეხმარება. იგულისხმება, რომ ამას რო იტყვი გაეროში, ალბათ სხვაგანაც უნდა თქვა და წაიყვანო შესაბამისი პოლიტიკა. მაგრამ მოდი ჩვენ გადავალოთ თვალებს, რეტროსპექცია მოვახდინოთ, თუ შეიძლება, საქართველოს განცხადებებისა, მათ შორის გაეროს სამიტებზე და ეს დიდ ფორუმებზე და მისი პოლიტიკის ერთმანეთთან შესაბამისობისა, როგორი იყო ის აქამდე და როცა შენ საჩვენო საზოგადოებას საჯაროდ უცხადებ შენს გასაჭირზე, შენს პრობლემებზე, ამას მერე რა უნდა მოაყოლოს აი მისოთ, რომ ეს მათ არამხოლოდ შეისმინონ, არამედ გაითვალისწინონ კიდეც.
ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რას თქვენ ბრძანეთ და პრობლემა მარტო იმაში არ არის, თუ რა განცხადებებს აკეთებს ესა თუ ის ხელისუფალი და ესა თუ ის მთავრობა. ახლა პოლიტიკური გემოვნების საკითხია, ვის ემოციური განცხადებები მოწონს, ვის შეიძლება მოწონდეს უფრო ასე ვთქვათ მშრალი პოსტულატები, მაგრამ თავარი მაინც ამოსავალი არის თუ ამ რიტორიკას რა კონკრეტული ქმედებები მოყვება. ანუ რამდენად შესაბამისობაში არის განცხადებები იმ ქმედებებთან, რასაც მთავრობა, ვისაც ქვეყნის ბედია აბარია, ამ განცხადებების შესაბამისად ასრულებს. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ და ანალიზის გვანახებს დღევანდელი ჩვენი ქვეყნის საგარეო უსაფრთხოების პოლიტიკის, რომ ძალიან დიდი უფსკული არის იმასთან მიმართებაში, თუ რა განცხადებებს აკეთებს თავრობა და რა რეალური ქმედებები მოყვება ამას. მაგალითისთვის, თუნდაც ევროატლანტიკური ინტეგრაცია, საქართველოს ევროპული ინტეგრაცია, საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია და ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ მყარი ჩამოყალიბებული პოლიტიკის ქონა, ეს აცდენა დაკავშირებულია იმასთან, რომ დღესდღეობით საქართველოს ხელისუფლებას არ გააჩნია მწყობრი კოორდინირებული პოლიტიკა. კოორდინაციის არარსებობა არა მარტო ინსტიტუციურ დონეზე, არამედ პიროვნულ დონეზეც კი იმ გუნდის წევრებს შორის, პოლიტიკურ ლიდერებს შორის, ვისაც ქვეყნის ბედი აბარია. და ეს უკვე აისახება შემდეგ უკვე ფორუმებზეც, აი მშრალ რაღაც ესეთ ნეიტრალურ განცხადებებზე, გვერდის ავლა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ მახვილ კუთხეებზე, როგორც არის იგივე რუსეთის პირდაპირ ხსენება და დადანაშაულება, როგორც ოკუპანტი ქვეყნის საქართველოს ამოცანების პირდაპირ და ღია დეკლარირება ამ პრობლემებთან მიმართებაში, და უკვე შედეგი არის ის აღქმა, რომ საქართველო და ეს განცხადებულიც იყო ამ პოლიტიკური გუნდის მხრიდან ხელისუფლების მოსვლის დასაწყისშივე, რომ საქართველო არ უნდა ყოფილიყო რაღაცა პრობლემატური მონაწილე საერთაშორისო ურთიერთობებში და რაღაც უფრო დაბალი პროფილი დაგვეჭირა, იმიტომ რომ დიდი სახელმწიფოები თავის საკითხებს მოაგვარებდნენ. ეს იყო მცდარი განცხადება და ყველა ნაბიჯი მიუთითებს იმაზე, რომ ასეთი ტიპით განვითარებულმა საგარეო უსაფრთხოების პოლიტიკამ კიდევ უფრო უარესი შედეგები მოიტანა ჩვენი ქვეყნისთვის. ოკუპაცია და ხაზების საოკუპაციო ხაზის გადმოწევა გრძელდება. საქართველო აღარ ფიგურირებს საერთაშორისო დღის წესრიგში. როდესაც საუბრობენ რუსეთის ოკუპაციაზე, აგრესიულ რევანშიზმზე, საუბრობენ უკრაინაზე, მაგრამ არავინ აღარ ახსენებს საქართველოს. ეს არის სწორედ შედეგი იმ ნაბიჯების არარსებობისა, რაც პოტენციურად უნდა მოყვეს მაღალ ტრიბუნაზე გაკეთებულ განცხადებას. ესეთი არათანმიმდევრული მიდგომა უკვე წლების განმავლობაში დაგროვილი ძიმე შედეგებით აისახება ქვეყნის როგორც საგარეო პოზიციებაზე, ასევე ზოგადად უნარზე ეფექტურად წარმართოს თავისი პოლიტიკა და მიიღოს ის მაქსიმალური შედეგები, რაც შეიძლება იმ გარემოდან მივიღოთ, რაც დღეს არის. და ყველა პოლიტიკურ კონტექსში და ისტორიულადაც ეს მაგალითები გვაჩვენებს, ქვეყნები, რომელსაც აქვთ კონსოლიდირებული და ჩამოყალიბებული პოლიტიკა, თუნდაც ბევრი გამოწვევები იყოს, ყოველთვის აქვს შესაძლებლობა ეს გამოწვევები გამოიყენონ თავის სასარგებლოდ, მაგრამ ამისათვის საჭიროა სწორი პოზიცირება. სამწუხაროდ, აი ამ გამოსვლამაც ანახა, რომ დღეს ჩვენ ამას ვერ ვახერხებთ. აქ ერთი კითხვა ჩნდება, აი ასეთ პოლიტიკას, რომელიც თქვენ ზოგადად აღწერეთ, რამე სიკეთე თუ გვაქვს ქვეყნისთვის? მე რო ვაკვირდები ჩვენი მაღალი თავმდებობის პირებს, ღიად ამას არ ამბობენ, ასე პირდაპირ ედაქსით არ ამბობენ, მაგრამ როგორც თქვენ თითქოს და გულისხმობენ, რომ აი ამ პოლიტიკამ მოიტანა დაცულობის თუ არა მეტი უსაფრთხოების შეგრძნება. თუ ჩვენ არ ვამწვავებთ რუსეთთან ურთიერთობას, არ ვაყენებთ ქვეყნის ოკუპაციის საკითხ საჯარო ასპარეზზე და არ ვითხოვთ და არ ვესწრაფით ამ ოკუპაციის დასრულებას, ტკიცეთ, მაშინ ჩვენ დიდად არ ზგვერჩიან და მშვიდობა უფრო მეტად არის უზრუნველყოფილი. და მშვიდობა კიდევ ერთ-ერთი პირობაა განვითარების, სადაც პრემიერ-მინისტრი ლაპარაკობდა აი ამ მდგრადი განვითარების სამიტზე. იქ მას საქართველოს წარუმატებლობებზე არ ულაპარაკია მონიშნა პუნქტები, სადაც მისი აზრით საქართველო ძალიან წარმატებულია ცეხეპატეთთან ბრძოლა და სხვა. თუმცა ცეხეპატეთთან ბრძოლაზე უნდა ითქვას, რომ ამ ეს ხორციელდება ერთი ფარმაცევტული კომპანიის კეთილნებითა და წალობით, შეიძლება ითქვას, რომელიც უბრალოდ შეხვდა საქართველოს მთავრობას და საქართველოს მთავრობა მას ხელს არ უშლის. თორე ის, რომ საქართველოს მთავრობა ებრძოდეს ცეხეპატეთს, ეგრე არ არის რა. თავისთავად კარგია, რომ ასეთება ამას ეჭქვეშ არავინ არ აყენებს, მაგრამ ეს მეორე ხარისხოვანია.
უსაფრთხოება და მშვიდობა არის და მისი უზრუნველყოფა არის რამოდენიმე ფაქტორის კომბინაცია. სანამ ასეთები ვართ, რუსეთი ჩვენ არ გვეუბნება და რა გინდათ, ხო, მის საფრთხის ქვეშ თქვენ ახლა არ ცხოვრობთ. ხო, სწორედ ამას მინდა გავცე პასუხი, რომ აღქმა მშვიდობის და სტაბილურობის არ შეიძლება მომდინარეობდეს მდგომარეობიდან, რომელსაც შეიძლება უწოდოთ არც ომი, არც მშვიდობა. ეს ინგლისური ფრაზა არის no war no peace. მაგრამ ჩვენ დღეს ვართ ესეთ მდგომარეობაში და თუ კი აქტიურად არ ვიმუშავებთ იმისთვის, რომ მოვიპოვოთ დამატებითი გარანტიები, რომ მომავალში ეს გარანტიები იყოს იმის უზრუნველყოფელი, რომ მშვიდობა იქნება შენარჩუნებული იმ პირობებით, როგორც ჩვენ განვითარებას ჭირდება, მაშინ აღქმადობა საქართველოს როგორც სტაბილური ქვეყნის ძალიან დაბლა დაიწევს. სწორედ ეს არის პრობლემა და რა ის, რომ დღეს არის შედარებითი სიმშვიდე, თუმცა ნებისმიერ დროს, როდესაც რუსეთს ექნება სურვილი, შეუძლია ეს პრობლემა გაამწვავოს. თუნდაც შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევით, რაღაცა ეკონომიკური საბოტაჟით, თუ პირდაპირ სამხედრო თუ ძალისმიერი აგრესიით იქნება ეს საოკუპაციო საზღვრები ის გამოწევა ან რაიმე სხვა მსგავსი ქმედება. ეს არანაირად არბადებს არც ქვეყნის შიგნით და არც საგარეო იმიჯით საქართველოს როგორც სტაბილური ქვეყნის იმიჯს. აქედან გამომდინარე საუბარი უკვე რაიმე გრადგანვითარებაზე აბსოლუტურად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ გრადგანვითარება დაკავშირებული არის მზარდ ეკონომიკასთან, მზარდი ეკონომიკა დაკავშირებული არის ინვესტიციებთან, ინვესტიციები დაკავშირებული არის აღქმადობასთან, რომ ქვეყანა დიდი ხნის განმავლობაში მომავალში იქნება სტაბილური. ეს თუ მოშლელი არის ყველა ეს ცალკეული პატარა წარმატებები, ან ზოგ შემთხვევაში შეიძლება დიდიც, არის კონკრეტული პროექტები და არა ქვეყნის მთლიანი ტრაექტორია, როგორც სტაბილური და სტაბილურად განვითარებადი ქვეყნის. აი მაშინ არის პრობლემა და არა ის, რომ დღეს რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური კონიუნქტურის გამო მეტნაკლები მშვიდობა ან ასე ვთქვათ სტაბილურობა მივიღოთ. ეს მეორე თემა უკავშირდება უფრო ფართო დებატებს სტაბილურობასა და დემოკრატიას შორის, ესე იგრეთ წოდებული პოსტსაბჭოთა სივრცეზე რუსეთის მიერ და რუსეთშიც განხორციელებული ასე ვთქვათ პროპაგანდისტული მიდგომა იმასთან, რომ დემოკრატია უდრის ქაოსს და სტაბილურობა არის ის, რაც ქვეყანას ჭირდება. თუ კი არ არსებობს დემოკრატიული ინსტიტუტები და დემოკრატიული ინსტიტუტებზე დაფუძნებული მართლობა და ამასთან დაკავშირებით არის ბევრი შეკითხვები, არანაირ სტაბილურობაზე და მდგრად განვითარებაზე საუბარიც კი არ შეიძლება იყოს, მიუხედავად იმისა, საქართველოს პრეზიდენტი რა მიღწევებზე ან კონკრეტულ პროექტებზე, წარმატებულ პროექტებზე ისაუბრებს საერთაშორისო ტრიბუნაზე. მსმენელი კლასს მოდი მოუსმენოთ. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო დავით, რა თქვენ შეკითხოს ვეხმაურები, რომ თქვენ ამბობთ, რომ სტაბილურობა და ომი არ არის, მაგრამ ეხლა მაინტერესებს, თუ პირდაპირ უთმობს საქართველოს თავის ტერიტორიაზე, რამდენიც არ უნდა გადმოიწეს რუსეთმა, რატო უნდა იომოს და რატო აიღოს ხელში იარაღი? რუსეთმა ვერ გავიგე. ხო, პირდაპირ უთმობენ და თანაც მეორეა, თანაც ასე ვთქვათ ამართლებენ იმით, რომ ხო, აი ეს იყო მიშას მიერ მონიშნული. ეს იყო აბარა მიშა მაქამდე მონიშნა საზღვრები. ხომ ესე არის, არა? და მე არ მესმის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებისგან, პარლამენტარებისგან, რომ აი მანახეთ ის რუკა, სადაც აქამდე ჩამოიყვანა რა სამხრეთ ოსეთის დარქმეული, რა ქვია, რაღაცა წარმონაქმნი მიშამ. აქამდე ანუ სადამდე? ანუ სადამდე ჩამოსულები არიან რუსები, ანუ ოსები. ხალხს რო იტაცებენ, იქამდე არის საზღვრები? კარგი, ხო, ერთი მცირე შესწორება, მე კი არ ვამბობ იმას, რაც სასწაულს ძანეთ, მე ვამბობ, რომ აი ასეთ საბურველშია ოფიციალური დისკურსი გახვეული. ჩემი აქმა არ არის ეს. არა, მე არ ვამბობ იმას, რაც დასაწყისში ბძანეთ თქვენ, ხო, რომ აი ხა ჩვენ წმარად ვართ და ამიტომ არ გვაომებიან. ეს არ არის ჩემი შეხედულება. მე უბრალოდ ეს შეხედულება წარმოვადგინე, მაგრამ არა ჩემი სახელით. გასაგებია თქვენი კითხვა, გასაგებია, იმიტომ რომ მე ასე გავიგე კითხვა, რომ ვინ თქვა, რომ ოკუპაციას აქვს თავისი საზღვრები და თქვა, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, ხა იქ სადემარკაციო ხაზებზე ლაპარაკი ნამდვილად არ იყო, როგორც მახსოვს, რომ აი ეს ზონა ითვლება ოკუპირებულად. ეხა ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ საქართველო ღიაა შემდგომი ოკუპაციისთვის? არ ვიცი, მაგრამ ნუ აცენელი შეკითხვა ასე გავიგე რა. ანუ მის მერე სულს ხადი აწუხებს ის, რომ 2008 წლის მერე კიდევ გადმოინაცვლა აქეთ უფრო სამხრეთისკენ ოკუპაციამ და წართმეული მიწების რაოდენობა მიმატა.
პირველი და მთავარი რაც არის ის რომ რუსეთის ამოცანა არ ყოფილა და არ არის საქართველოს გარკვეული ტერიტორიების ოკუპირება და იქ თავისი რაღაცა ესეთი პოლიტიკური პლაცდარმის თუ სამხედრო პლაცდარმის შექმნა. მისი ამოცანა და გაღიზიანებას იწვევდა დემოკრატიული განვითარების გზაზე ყოფი საქართველო, რომელმაც გააკეთა სუვერენული არჩევანი, გახდეს ევროპული და ევროატლანტიკური სტრუქტურების სრულუფლებიანი წევრი და ამ პროცესის შესაჩერებლად იყენებს ყველა ბერკეტებს. ოკუპაციაც ერთ-ერთი სამწუხარო დღეს ეს ეფექტური ბერკეტი არის მათი მხრიდან, მათი პოლიტიკის კუთხით თუ შევხედავთ, იმისთვის რომ საქართველო აცდეს თავისი ბუნებრივი განვითარების გზას. ხოლო რაც შეეხება შემდგომ ოკუპაციას, ბუნებრივია საჭიროების შემთხვევაში ვერ ხედავ ვერანაირ ბერკეტს, რომელიც რუსეთს გადააფიქრებინებს ამ მომცანას გარდა იმ ბერკეტისა, რომ მობილიზებული იყოს საერთაშორისო თანამეგობრობის აზრი და მუდმივად ეს საკითხი ტრიალებდეს საერთაშორისო ფორუმებზე თუ ორმხრივ დისკუსიებში ჩვენ პარტნიორებთან. და როდესაც ამ საკითხის ასე ვთქვათ ჩამოწევა ხდება დღის წესრიგიდან და საქართველო ქრება საერთაშორისო რადარიდან, თუნდაც იგივე უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების და ოკუპაციის კონტექსტში, ეს უკვე იწვევს შეშფოთებას იმდენად რამდენადაც თუ კი ასეთი რამე განიზრახა რუსეთმა, ძალიან მცირე შესაძლებლობა გვექნება ჩვენ რომ სწრაფად მოვახდინოთ საზოგადო საერთაშორისო თანამეგობრობის აზრი და სწრაფად მოვახდინოთ რეაგირება და გავაჩეროთ ეს პროცესი. 2008 წელშიც რუსეთის ოკუპაცია ჩერა პირველ რიგში იმან რომ საერთაშორისო მედიაში უკვე ქონდა კარგად პოზიცირებული ჩვენი ხედვები, ჩვენი პრობლემები და ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა, მათ შორის ამერიკულ შეერთებულმა შტატებმა პირველ რიგში გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი სამხედრო ყოფნა გაზარდა შავ ზღვაზე, რაც უკვე თეორიულად შეუძლებელს ხდიდა სამხედრო კუთხით შემდგომ ოკუპაციას. აქედან გამომდინარე, ეს არის ის საფრთხეები, რომელიც დღესაც არსებობს საქართველოს დღის წესრიგში და ამას ჭირდება სწორედ კარგად კოორდინირებული უსაფრთხოების პოლიტიკა, კოორდინირებული როგორც ქვეყნის შიგნით სხვადასხვა უწყებებს შორის, რომელიც უნდა აისახო შემდეგ საგარეო პოლიტიკაში და მობილიზებული საერთაშორისო ყურადღება. აკმადლობთ, მე შეგახსენებ თქვენს თქვენ პიკის საათს FM 104.4-ზე, მისი მოსმენა და ყურება შეგიძლიათ საიტზე radio1.gr, როგორც ჩანაწერეთ ისე მოწოთას პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარია ბათუ ქუთელი, ატლანტიკური საბჭო. ჩვენი ნომრებია 2-40-912, 2-40-929 და მანიშნებენ რომ მსმენელია. გამარჯობა. ალო, მოგესალმებით. სალამო. მე ძალიან დამაინტერესა საკითხი. ცოტა დაშორდით რადიო მიმღებს და უკეთ გაგიგებთ. სარწმუნოების შესახებ. ჩვენ ვტყუდებით როგორც ერთ მოწმუნე რუსეთის მიმართ და რუსეთმა როგორ დაგვინდო ცხრაბელს და საერთოდ როგორ გვინდობს როგორც ერთ მოწმუნეს და ქრისტიანულს, ჩვენ ქვეყანაში უკვე ძალიან მომრავლდნენ ეგრეთ წოდებული გრუზინები, რომელთანაც ისევ არ შეიძლება ლაპარაკი, რომ რუსეთი ჩვენი მომხრე და ჩვენი ერთგული არ არის. და აი ამ საკითხზე მინდა გაგვიმართოს, სირიაში რა უნდა მაგალითად, ის ხომ ერთ მოწმუნე არ არის და არ ვიცი, აი ქრისტიანულ საკითხს რელიგიის შესახებ. კი ბატონო, მადლობთ. ორი საკითხია, როგორც მესმის, ანუ რელიგია, ერთ მოწმუნეობა მართლმადიდებლობა ამ შემთხვევაში, როგორც პოლიტიკური იარაღი და რუსეთი გააქტიურება ახლო აღმოსავლეთში, რაც ის მაინტერესებდა და მეც ვაპირებდი ამ საკითხის წამოწევას და კითხვის სახით წამოწევ, მაგრამ თუ შეგვიძლია ველაპარაკოთ რელიგიური ფაქტორის ან კონკრეტულად მართლმადიდებლური ფაქტორის ძალაზე რუსეთის პოლიტიკაში ჩვენს მიმართ, მაშინ ველაპარაკოთ. პირველ რიგში მე ვთვლი, რომ რელიგიური ფაქტორი რუსეთთან მიმართებაში არანაირ დადებით როლს არ თამაშობს და ისტორიის ზედაპირული ანალიზიც კი განახებს, რომ რუსეთი ყოველთვის იყო და წარმოადგენდა საქართველოსთვის საფრთხეს, საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის საფრთხეს, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიისთვისაც საფრთხეს და ისინი საქართველოს არ განიხილავენ როგორც რაღაც ერთიანი სოციალური თუ კულტურული თუ რელიგიური სივრცის ნაწილად. მათ აქვს ძალიან კაფეო ჩამოყალიბებული გეოპოლიტიკური ინტერესები და ამ ინტერესების განსახორციელებლად არ იხევენ უკან არანაირ მეთოდზე, მათ შორის ძალისმიერ მეთოდზე, რასაც მოყვა ათასობით ჩვენი თანამემამულის დაღუპვა და ასობით ათასობით ჩვენი თანამემამულის ტოვილად ყოფნა, რომელიც დღემდე გრძელდება ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის ჩათვლით. ასე რომ ამაზე ძალიან მარტივი და ცალსახა პასუხი არ ჭირდება, ამას ღრმა ისტორიული წიაღსვლები.
და რუსეთის სიამოვნებით ეკროდა ხოლმე ჩვენ სხვა რეგიონალურ მტრებს ისტორიიდანაც გვახსოვს ამის მაგალითები იმისთვის რომ თავისი ამოცანები და თავისი გეოპოლიტიკური მიზნებისთვის მიეღწია სამხრეთ კავკასიის რეგიონში. რაც შეეხება ახმოლო აღმოსავლეთში გააქტიურებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა არის. პირველ რიგში თუ განვიხილავთ ამას ასეთ ფართო კონტექსტში, იგივე დროით დამთხევას გაეროს გენასამბლეის წინ, როდესაც რუსეთმა გადაისროლა შეიარაღებული ძალები ახლო აღმოსავლეთში და პარალელურად აქტიურად ცდილობს ორმხრივი მოლაპარაკებების ფორმატში აღადგინოს ურთიერთობა მსოფლიო ლიდერებთან, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან. გარკვეულწილად მან ამას მიაღწია და მოლაპარაკებები შედგება, საინტერესო იქნება უკვე დეტალები ამ შეხვედრის. თუმცა მეორე საკითხი არის, თუ კი გავანალიზებთ ისტორიულად როგორ მოქმედებდა რუსეთი ასეთ პირობებში, როგორ აღწევდა თუნდაც ძალისმიერი მეთოდით თავის ამოცანებს. ძალის გამოყენებით მიღებულ გარკვეულ ტაქტიკურ უპირატესობების შემდეგ რუსეთი ცდილობდა ეგრეთ წოდებული ზიანის ანაზღაურებას, ქმნიდა დამატებით პრობლემებს სხვადასხვა რეგიონში, რომელსაც მერე თვითონ ცდილობს რომ მოაგვაროს და ამის საფასურად მიიღოს გარკვეულწილად თვალის დახუჭვა იმ ეგრეთ წოდებულ ახალ რეალობებზე, რომელსაც პუტინი უწოდებს საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციას ან ყირიმის ოკუპაციას. იმეც ვიტოვებ, რომ არ გამოუვა საერთაშორისო სანქციებმა და მისმა შედეგებმა რუსეთის ეკონომიკაზე ჯერჯერობით დაგვანახა, რომ რუსეთი ძალიან მოწყვლადი არის ასეთი ტიპის ზემოქმედებისგან და ის ფაქტი, რომ რუსეთი უკვე აქტიურად ცდილობს ამ იზოლაციიდან გამოსვლას და იყენებს ისე ასე ვთქვათ ბჭყალებში კარგად დაპრობირებულ ძველ მეთოდოლოგიას, მიანიშნებს იმას, რომ მას უკვე სხვა გამოსავალი არ დარჩენია. მე იმეც ვიტყოდი, რომ ძველი მეთოდოლოგიის გამო არ დაუწეს ეს ის სანქციები. ხო, ძველი მეთოდოლოგიის წარმართული პოლიტიკის გამო ძველი მეთოდოლოგიამ გაამართლა საქართველოსთან ომის შემდეგ, როდესაც რუსეთმა მიიღო ეგრეთ წოდებული გადატვირთვის პოლიტიკა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მე თვითონ ეს იყო ერთ-ერთი დიდი სტრატეგიული შეცდომა, რამაც გამოიწვია უკვე სხვა თანდები პრობლემები, არა მარტო უკრაინაში, არამედ იგივე სირიაში და ეს ისლამური სახელმწიფოს პრობლემაც. უფრო სიღრმისეულად თუ გავაანალიზებთ იგივე სირიის და ახლო აღმოსავლეთის პრობლემას, იქ ვნახავთ, რომ გარკვეული ლიდერები სწორედ ამ ისლამური სახელმწიფოს იგივე ესეთი ასადის რეჟიმის მხარდამჭერები პირდაპირ ან ირიბად არიან რუსები, მაღალი თანამდებობის ყოფილი ბრჭყალებში სამხედროები, რომლებიც გვევლინებიან იქ მრჩევლებად. ანუ რუსეთი იტოვებს ბერკეტს სიტუაციის არევისათვის, რომელიც რაც ძალიან ადვილი გასაკეთებელია, როდესაც გაქვს აბსოლუტურად უკონტროლო ეკონომიკა, გაქვს საშუალება მიაწოდო აღურიცხავი რაოდენობით იარაღი, გამოიწვიო დესტაბილიზაცია და შემდეგ ითამაშო რაღაც მასტაბილირებელი ქვეყნის როლი. იმეც ვიტოვებ, რომ ამ შეხვედრაზე, რომელიც ახლა უნდა შედგეს პრეზიდენტ ობამასთან, რუსეთი ამ მიზანს ვერ მიაღწევს და ამ გარკვეულწილად სირიაში თავისი როლის საფასურად არ მიიღებს თვალის დახუჭვას უკრაინაზე ან საქართველოზე. თუმცა ის, რომ საქართველოც უკრაინასთან ერთად მოხვდეს აი ამ დისკუსიის ერთ-ერთ საკითხად, ჩვენი მხრიდან საჭირო არის აქტიური დიპლომატიური მუშაობა. სამწუხაროდ მე როგორც ხედავ, მაინცდამაინც კარგად საქართველო არ არის პოზიცირებული. უკრაინა შეიძლება იყოს განხილვის საკითხი, მაგრამ საქართველოს ნაკლებად ახსენებს. სმენელი მივიღოთ, მადლობთ, გამარჯობა. ისმენთ? გაითიშა, ნუ შეუძლია დარეკოს კიდე და დარეკოსთანავე შემოვა. მოდი ცოტა ჩავღრმავდეთ, აი რეკავს თუ არ ვთები და მოდი მივიღოთ კიდე. გამარჯობა, გისმენთ? დიახ. ჩემები ბატონ ბათუმის. დიახ. ბატონო ბათუმი, როგორ ფიქრობთ თქვენ, შეს ეს ძალა რუსეთს სირიაში რომ განიკითოს პოზიციები და მეორე შეკითხვაც ქონდა. აი სანქციების საქციებს ხო არ უპირისპირეს და დასავლეთს რომ მიატყდა ამდენი მიგრანტი, რუსეთის გამო ხომ არ ხდება ეს, რუსეთის გავლენით ხო არ ხდება? მადლობს. საინტერესო კითხვა, მიგრანტებთან დაკავშირებით ესეთ ღრმა კონსპირაციაში ვერ წავალ, ფაქტები არ მაქვს და ამიტომ ვერ ვიმსჯელებ თუ ამ მიგრანტების კრიზისს უკან რაიმე როლი აქვს რუსეთს. ოშხაში არ ჩანს ესეთი რამე. რაც შეეხება სირიაში წარმატებას, რუსეთის ამოცანა არ არის სირიაში წარმატება. სირია არის ეგრეთ წოდებული სავაჭრო კარტი იმისათვის, რომ სხვაგან მიიღოს დათმობები იქ, სადაც ჭირდება მას და ეს არის თვალის დახუჭვა იზოლაციიდან
გამოსვლა პირველ რიგში საერთაშორისო აქტორებთან მაგიდაზე სრულუფლებიან წევრად დაბრუნება, ეს იქნება ჯიროას ფორმატი თუ ნებისმიერ სხვა ფორმატი და ეგრეთ წოდებული ძველებურად ბიზნესის, როგორც ინგლისურად ამბობენ, business as usual გაგრძელება, თითქოს ეს პრობლემები არ მომხდარა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე ვთქვათ, მხრიკი ამ ეტაპზე უკვე რუსეთს არ გამოუვა, თუმცა ჩვენი პრობლემებიდან გამომდინარე მაქსიმალურად დარწმუნებული. რუსეთს სირიის გარდა კიდევ რაიმე სხვა ბერგეტი, სხვა კარტი, როგორც თქვენ ამბობთ, უჭირავს დასავლეთის დასარწმუნებლად თემაში, რომ ის დააბრუნონ ჩვეული მოთამაშის ამპლუაში? ჩემი დარწმუნების ერთ-ერთი მთავარი გამპირობებელი ფაქტორი არის ის, რომ უკრაინაში ასე ვთქვათ, ზედმეტი მოუვიდა რუსეთს, ღრმად შეტოპა ამ პრობლემაში და უფრო მეტი საერთაშორისო რეზონანსი მიიღო იგივე ყირიმის ოკუპაციამ და უკრაინის აღმოსავლეთში მიმდინარე სამხედრო ოპერაციებმა, მათ შორის სამოქალაქო თვითმფრინავის ჩამოგდებამ, და ეს უკვე ის გზა არის, სადაც უკან დასაბრუნებელი არ იქნება. ერთი რამ ისე ახლა აღმოსავლეთში დაუბრუნდეთ, მე როგორც საქმეში ჩავხედავ ადამიანს, რომელიც მარტო იცის სააგენტოების გავრცელებული ინფორმაცია და უფრო ღრმად ეს საკითხი არ იცის, მიჩნდება ასეთი კითხვა არსებული სურათიდან გამომდინარე. ვიცით, რომ დასავლეთის ლიდერები, მაგალითად ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, წინააღმდეგია ბაშარ ასადის, მიაჩნია, რომ შეუძლებელია სირიის დღევანდელი პრეზიდენტი იყოს მომავალი სირიელი ხალხის და მომხრეა, რომ ის გადადგეს. იგივე პოზიცია აქვს საფრანგეთის პრეზიდენტსაც, შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ახლა ასადის მომხრე ნამდვილად არის. ამ დროს პუტინი არის ასადის მომხრე, მისი პოსტზე დარჩენის მომხრე და ირანთან და ერაყთან ერთად ის მოკავშირეობს ასადთან ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელსაც უკავია უკვე სირიის გარკვეული ტერიტორია, მამის ნახევარი უკავია და აკონტროლებს. და მეჩნი, რომ სულაც არ არის ომი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ, რასაც დასავლეთის წამებს ასაც, ეს არის ომი რეალურ ხიფათთან, ანუ ისლამურ სახელმწიფოსთან, ამიტომ საჭირო ასადის სამშვიდოში გაძლიერება. როდესაც დასავლეთის ყველაზე ძლიერი ქვეყნების და წამყვანი ქვეყნების ლიდერები არ ემხრობიან ასადს და მის გადადგომას მოითხოვენ, აი ალტერნატივა რა არის? ვინ შეიძლება იყოს მის ადგილას ამ სიტუაციაში, ხო? ძალიან ძნელია წარმოიდგინო, რომ ეს გადადგება, ეს საკმარისად ჯიუტი პოლიტიკოსია, როგორც ჩანს, მამამისივით. ხო, და ამიტომ ნუ ცხადია არ გადადგება, მაგრამ სიტუაციაც ისეთია, როცა პუტინის მოთხოვნა და პუტინის პოზიცია შეიძლება უფრო რეალისტური ჩანდეს ბევრის თვალში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს კაცი არის კი ბატონო, ის ესროდა წლების წინ და დაუწყოს რო თავის მოქალაქეებს და ხოცვა, რითაც სხვა ჯერ ისევდა ისევ მამამისის ტრადიციას აგრძელებდა, მასაც ცოტა ჭირდებოდა ესროდა სირიელებს და როგორც ვიცი ერთი ქალაქი 80000 კაცი მოკლა ერთი კვირის მანძილზე 80-იან წლებში. მაგრამ ნუ სიტუაცია ესეთია. ისლამურ სახელმწიფოს არა გარანტირებული ლეგიტიმაცია, აქვს ძალა მოიწევს ასადზე და ნუ შეიძლება შეიქმნას სრულიად გაურკვეველი მომავალი, ხო, თუკი ლეგიტიმურ ხელისუფალს ასადს მხარი არ დაუჭირეთ ასეთ შემთხვევაში. ანუ ამ დროს ასეთი პოზიცია შეიძლება გამოჩნდეს არგუმენტირებულად, რა სიტყვით. რაც შეეხება რუსეთის პოზიციას და ასადის ლეგიტიმურობას, ნუ აქ პრობლემა თვითონ სიტყვა ლეგიტიმურობაშია, როდესაც ქვეყნის ლიდერი ასობით ათასობით თავის მოქალაქეს იმეტებს სიკვდილისთვის, მის ლეგიტიმურობაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტია. რუსეთის მხრიდან ამაზე აპელირება და რუსეთი ცდილობს წარმოაჩინოს, რომ ის არის ესეთ თანმიმდევრული და უჭერს არსებულ რეჟიმებს და პარალელს სვამს, რომ მაგალითად იანუკოვიჩის რეჟიმიც არ უნდა ყოფილიყო გადაგდებული და ახლა ხან ინტერვიუ ჰქონდა ამერიკის ერთ-ერთ წამყვან სატელევიზიო არხზე, სადაც ამბობდა, რომ მან კარგად იცის, ვინ იყო იგივე უკრაინაში რეჟიმის შესვლის უკან, ვინ აფინანსებდა ამას და ასე შემდეგ. ეს არის ეგრეთ წოდებული ცდელობა თავისი პოზიციის ლეგიტიმაციის. თუმცა მეორე მხრივ, თუ შევხედავთ, რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელიც ყველა ესეთ უარყოფით ნეგატიურ აქტორს ამარაგებდა და ამარაგებს იარაღით. რუსული იარაღი აქვს ასაც, რუსული იარაღი ფიგურირებდა იგივე ერაყში, როდესაც ხდებოდა კონტრაბანდით ირანიდან შეტანა. ქედან გამომდინარე, რუსეთს თვითონ არ აქვს ლეგიტიმური უფლება ამ რეგიონში რაღაცა მასტაბილიზებელი როლი ითამაშოს. რაც შეეხება თვითონ სირიის პრობლემას, ეს ძალიან კომპლექსური პრობლემაა.
ჩემი საზრით ამ პრობლემის გართულება გამოიწვია იმან, რომ საწყის ეტაპზევე ცივილიზებული სამყარო არ ჩაერია ამ პრობლემაში და მისცეს უფრო მეტი, ანუ შექმნეს ვაკუუმი, რომელიც შემდეგ შეავსოს სწორედ ისლამურმა სახელმწიფომ. და ეს ერთ-ერთი შეცდომა იყო ამერიკის შეერთებული შტატების და ობამას ადმინისტრაციის, რომ თავის დროზე არ ჩაერია ამ პრობლემაში, რასაც ახლა უკვე რუსეთი ცდილობს გამოიყენოს თავის სასარგებლოდ. საერთოდ ახლა ისტორიული ანალიზი გვანახებს, ხო, ესეთი დაგვიანებული ჩარევები ყოველთვის უფრო ძვირი უჯდება ცივილიზებულ სამყაროს, აი ვიდრე დროული ჩარევა. თუმცა პრობლემა არის ის, რომ დროულ ჩარევას ხანდახან დროული ჩარევისთვის ძნელი არის დემოკრატიული ინსტიტუტების გავლით ლეგიტიმაციის მოპოვება, იგივე ხალხის მხარდაჭერა, საკანონმდებლო ორგანოს მხარდაჭერა და ასე შემდეგ. მაგრამ რეაქცია 11 სექტემბერს და თანდები მოვლენები ამის, აი კარგი მაგალითი არის ესეც, ანუ იმისა, თუ ახალ გამოწვევებთან და რეალობებთან როგორ უჭირს დღევანდელ ცივილიზებულ სამყაროს ადაპტირება. მაგრამ ეს არის ის გამოწვევა, რომელზეც ჩვენ ყველას მოგვიწევს უკვე კომპლექსურად სხვანაირი მიდგომები. მეორე მხრივ მიჭირს წარმოვიდგინო, რა მოუვიდოდა ამერიკის რედომეს, თუ ის ჩამოუშვებდა ხელებს 11 სექტემბრის შემდეგ და დაიწყებდა ფიქრს, ძიებას და სპეკულაციებს, მოდი ახლა რა ვქნათ, ხო? გასაგებია, რომ პასუხი საჭიროა. სტრაფი და პისიერი უნდა ყოფილიყო. მოდი დაუბრუნდეთ, ამოვიდეთ ცოტა ჩრდილოეთით, ახლო აღმოსავლეთიდან, ანუ ჩვენკენ, სამხრეთ კავკასიის რეგიონისკენ და თუ შეიძლება ვიმსჯელოთ რაიმე ახალ ინსტრუმენტებზე, ან ახალ ძალისხმევაზე, რასაც რუსეთი ხარჯავს ამ რეგიონში, ანუ სამხრეთ კავკასიაში გავლენის გასაძლიერებლად. რუსეთის ცდელობები გაიმყაროს პოზიციები დაფუძნებულია ძალიან მარტივ მოდელზე და იმ ამოცანაზე, რასაც ცდილობს მიაღწიოს. ამოცანა არის, რომ არ დაუშვას თავისი უახლოესი სამეზობლოს ინტეგრირება ევროპულ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, რაც შეუქმნის მას ბუფერს, რომ დემოკრატიის ტალღამ არ მიაღწიოს თვითონ რუსეთში, რაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს თვითონ პუტინის რეჟიმსაც. აქედან გამომდინარე, ამოცანა მარტივი არის, დესტაბილიზაცია. მოდი გიხედავთ რა, რატო დგება ეს საკითხი არ მესმის ალბათ პოლიტიკურ საერთაშორისო პოლიტიკის და საერთაშორისო სისტემის არცოდნის გამო. იმიტომ ეს ხო სტიქი არ არის, ტალღამ მიაღწიოს, ხო, რატო არ შეიძლება ეს ტალღა გაჩერდეს სადღაც? იმიტომ ძნელი წარმოსადგენია, ხო, თქვა საქართველოსში და მითუმეტეს სომხეთში, აზერბაიჯანში წარმოედგინო დემოკრატიული რაღაც აზავთება და ინსტიტუტების ცვლა, მეტი ღიაობა, მეტი გამჭვირვალობა, კორუფციის ნაკლებობა, მოკლება და მოკლედ დემოკრატიზაციის კენცვლა და ამის მერე უკვე ყველაფერ ამის გავლენა რუსეთზე, რუსეთის დემოკრატიულ გარდაქმნაზე, რაღაცა ცოტა არადამაჯერებელია ხოლმე. ჩემთვის არ არის ძნელი რომ წარმოვიდგინოთ და რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. პირველ რიგში საქართველოს წარმატება დემოკრატიული ტრანსფორმირების კუთხით და იგივე ევროპული ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც მთლიანად შეცვლის გეოპოლიტიკას ჩვენ რეგიონში. თუ საქართველო გახდება ნატოს წევრი, ევროკავშირის წევრი, ეს აღქმა ზოგადად, რომ ეს მისია შეუსრულებელია გაქრება და ეს ძალიან სერიოზულ ძვლებს გამოიწვევს იგივე ჩვენ უახლოეს სამეზობლოში და ცოტა უფრო შორსაც. რაც შეეხება რუსეთისთვის საფრთხეს, რუსეთისთვის კიდევ უფრო დიდი საფრთხე არის, თუ კი უკრაინა შეძლებს იმას, რომ შედგეს სახელმწიფო, დემოკრატიულ სახელმწიფო, იმიტომ რომ ჯერ თავისი თანაზომადობით, გეოგრაფიული მდებარეობით და ეგრეთ წოდებული კულტურულ ეთნიკური სიახლოვით ეს პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება რუსეთისთვის, რომ რაღაც ესეთი გამყოფი ზღვარი გააავლოს, თუ კი შეიძლება მოხდეს უკრაინაში, რატო არ შეიძლება მოხდეს რუსეთში, რომ აღარ იყოს კორუფცია, იყოს გამჭვირვალე მართლობა და ადამიანი და ადამიანური ღირსება იყოს თავარი ფასეულობა სახელმწიფოსი და არა რაღაც ესეთი ქიმერული ძალა ან სოფლიო დომინანტობა. აქედან გამომდინარე, ეს არის ის საფრთხე, ირაციონალური საფრთხე, რასაც პუტინის რეჟიმი აღიქვამს, თორე ლოგიკურად არანაირი საფრთხეს არ წარმოადგენს სიტყვაზე ნატოს გაფართოება რუსეთის ახლო სამეზობლოში. მაგალითისთვის თუ ავიღებთ, ახლო სამეზობლოს ცუდი ტერმინია, თვითონ ეძახიან და ამიტომ ისე ვთქვათ კლიშედ დამკვიდრდა. თუ კი ვნახავთ იგივე ბალტიისპირეთის გაწევრიანებას, როგორ ეწინააღმდეგებოდა რუსეთი და მილიონი არგუმენტი მოყავდა, რომ ეს იქნება დესტაბილიზაცია, ომს გამოიწვევს და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც ეს პროცესი წარმატებით დასრულდა, ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური საზღვარი რუსეთს აქვს ნატოს წევრებთან, ყველაზე კარგი სასაზღვრო თუ სამეზობლო ეკონომიკური ურთიერთობები ჰქონდა ამ ქვეყანასთან და
რეალურად რუსეთის მოქალაქეებმა, რომლებმა ეთნიკურად რუსებმა, რომლებიც იყვნენ ამ ქვეყნის მოქალაქეები, გაცილებით უფრო მეტი სარგებელი მიიღეს, ვიდრე ყოფილიყვნენ იგივე რაღაცა ფსევდო რუსული გავლენის სფეროში. აქედან გამომდინარე, ლოგიკური არგუმენტი ამის არ არსებობს. ერთადერთი არგუმენტი არის სწორედ ეს ირაციონალური შიში თავისუფლების და დემოკრატიის. და სწორედ დასაწყისში რაც ვიმას დაუბრუნდები, ამაზე აგებს რუსეთი თავის პროპაგანდისტულ გზავნილებს, რომ დემოკრატია უდრის ქაოს და სტაბილურობისთვის ჭირდება ძლიერი რაღაცა მეფე ცარ ტიპის ადამიანი. ხოლო რაც შეეხება ბერკეტებს, რასაც რუსეთი იყენებს იგივე ჩვენ რეგიონში, პირველ რიგში თავარი არის ეს პროპაგანდისტული მანქანა, რომელსაც მარტივი ამოცანა აქვს და შესაბამისად კარგი რესურსული უზრუნველყოფის პირობებში თავის შედეგებს აღწევს კიდევაც, ძალიან ისეთი მარტივი კლიშეების დამკვიდრებით, აი მაგალითად ნატო უდრის ომს, ევროპა არის გარყვნილების ბუდე და ასე შემდეგ, და ამას უკვე ამაგრებს იმ რესურსებით, რომელიც შემოედინება ქვეყანაში სხვადასხვა ფორმით, ეს იქნება მედია სივრცეში, ეკონომიკაში, ბიზნესში თუ ასე შემდეგ. და ამას უკვე ემატება, რაც ბოლო პერიოდში გამოჩნდა, ცდელობა იმისა, რომ მოახდინონ პრორუსული ძალის კიდევ უფრო კულტივირება. ეს უკვე პროპაგანდაც აღარ არის, ეს არის პირდაპირ საბოტაჟი ქვეყნის პოლიტიკური წყობის. ბათუ, მადლობა თქვენ. ბიკი საათის დრომით ამოიწურა. ჩვენი სტუმარი იყო ბათუ ქუთელია, ატლანტიკური საბჭოდან. მადლობა მსმენელებს. თინა სამბაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დღევანდელი ბიკი საათის. დავით პაიჭაძე უძღვებოდა ბიკი საათს. ნახვამდის. მადლობა. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.